სიღნაღში პრივატიზაციის პროცესი 90-იან წლებში დაიწყო და ისტორიული ქალაქის სახელმწიფო ქონება თანდათან კერძო მესაკუთრეების მფლობელობაში გადავიდა. ბუდბისხეულმა ბადურ მილაშვილმა საცხოვრებელი სახლი 1998 წელს პრივატიზაციის გზით შეიძინა. მაშინ გადავიხადე 2500 ლარი. ეს ის დრო იყო, რომ სიღნაღი ფაქტიურად დაცლილი იყო. 6800 მოსახლიდან დარჩენილი იყო სიღნაღში 2600. და ეს შენობები, რა ვიცი, თითქმის უპატრონოდ იყო დატოვებული. ტურისტულ ქალაქში საოჯახო სასტუმროს გახსნა მილაშვილის გათვლებით მომგებიანი ბიზნესი იქნებოდა. უსახსრობის გამო სასტუმროს მოწყობას 8 წელი დასჭირდა. 2006 წლის ბოლოს მეპატრონეები ტურისტების მიღებას გეგმავდნენ. მილაშვილის ბიზნეს პარტნიორმა ნათია კურტანიძემ, რომელმაც მთელი დანაზოგი შენობის კეთილმოწყობაში ჩადო, სასტუმროს გახსნა სულ მოუტკნელად ელოდა. 2006 წელში, დეკემბერში, ცივი დღეები იყო, ვანის მეტლახი იყო დასამთავრებელი და მე თვითონ ხელით ვეზიდებოდი ვედრებით სილას, რომ ის მეტლახი დაგვემთავრებინა და სასრაფო წესით გვინდოდა, რომ უკვე მარტო ეს იყო საღებავები და ამით კედლები გასაკეთებელი, რომ დაგვემთავრებინა და გაგვეხსნა საოჯახო სასტუმრო, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ტურისტი მოდიოდა და საარსებოდ მე სამსახურიც არ მქონდა და საარსებოდ ორივე გვინდოდა, რომ ესე გაგვეკეთებდა და ყოფილიყავით ერთობლივად. თუმცა საოჯახო სასტუმრო ვერ ამუშავდა. 2006 წლის დეკემბერს საღამოს, როგორც თავად ბადურ მილაშვილი იხსენებს, ღამის 10 საათზე სახლიდან მოტყუებით გაიყვანეს და საგადასახადო სამსახურის ოფისში მიიყვანეს. 2006 წლის 14 დეკემბერს ღამით ბოდბისხევიდან გამომიყვანეს მოტყუებით სახლიდან, რომ საგადასახადო სამსახურშიო რაღაც პრობლემა არისო და იქ უნდა გავარკვიოთო. როცა მოვედი საგადასახადო სამსახურში, უბრალოდ წამომიყვანეს. მათ ფინანსური პოლიცია იყო თელავის და საგადასახადო სამსახურის წარმომადგენელი იყო კახა ლომაშვილი. ბადურ მილაშვილმა მხოლოდ იქ გაარკვია, რომ მისგან საცხოვრებელი სახლის სახელმწიფოსთვის ჩუქებას ითხოვდნენ და თან აუხსნეს, რომ ამ ადგილას არაბი შეიხები 500 კლავიან სასტუმროს აშენებდნენ. ეს შენობა თქვენ გეკუთვნით და უთხარით კიო ჩვენ გეკუთვნისო. ეს შენობა თქვენ გეკუთვნით, არა სახელმწიფო შეიძლება და სახელმწიფოს უნდა აჩუქოთ. მე უთხარით, როგორ ვაჩუქოთ, რა შეჭirdება აქ, რა გზა უნდა გაფართოვდეს, ახლა მესმის ჩუქება და ჭirdება სახელმწიფო შეიძლება დასჭirdეს, რა გზის გაფართოება იყოს იქ გათვალისწინებული, ან რაღაც მაგისტრალი მამ უნდა გაიაროს და მე ვთხარი ახლა მე შენობელი კაცი ვარ და მე მაგდენი მესმის ვარ, რაში ჭირდება სახელმწიფოს მეთქი. Ну ჭირდება ეს დავალება მოდისო ჩვენი უფროსებიდან მოდის და უნდა აჩუქოთ. მე ვთხარი მე თანხა მაგ დახარჯული ჩემი ახლობლის და ამ თანხას ვინამინაზღაურებს მეთქი და აბა მე რა ვქნა ახლა ჩემთვის ფული არ გამოუტანებიათ და მითხრეს რომ ჩუქება გააფორმებინათ. ამ შეხვედრაზე მილაშვილმა ქონების გაჩუქებაზე უარი განაცხადა და მოსაფიქრებლად დრო ითხოვა. მან როგორც თავად იხსენებს, ქვეყნიდან გაქცევაც გადაწყვიტა. ლაგოდეხიდან აზერბაიჯანში გადასვლას აპირებდა, როდესაც მას კვლავ დაუკავშირდნენ და ოჯახის დაძიოგებით დაემუქრნენ. მითხრეს რომ საგამოსავალი არ აგახო. თუ გინდა წადიო საძგინო, მაგრამ თელ ოჯახს ვერ დამალავოს. საბოლოოდ 2006 წლის 14 დეკემბერს ნოტარიოს გიორგი ლომაშვილთან ღამის 12 საათზე შედგენილი ნოტარიული აქტის თანახმად ბადურ მილაშვილმა საკუთარი 450 კვადრატული მეტრის ფართობის სახლი სახელმწიფოს აჩუქა. მილაშვილის ბიზნეს პარტნიორმა ნათია კურტანიძემ ქონების გაჩუქების ამბავი მხოლოდ მეორე დღეს გაიგო. როგორ წაართვეს მეთქი და ვისაო ბადური მილაშვილმა სახელმწიფოს აჩუქაო. არც დავფიქრებული მე ვთქარ თუ ბადური მილაშვილი იმდენი ქონება აქვს, ჯერ მეთქი მაგაც რა ქონება აქვს და თუ იმდენი ქონება აქვს სახელმწიფოს უნდა აჩუქოს. მე არაფერი არ მაქვს, მე ვთქარ მარტო ხელა დედა ორი შვილის დედა უმუშევარი, რომ მე სახელმწიფოს რამე ვაჩუქო. დავიწყე იმ დღიდანვე სირბილი. გაჩუქების შემდეგ 5 თვე მილაშვილმა საკუთარ სახლში იცხოვრა. პარალელურად ქონების დაყადაღების მოთხოვნით თელავის რაიონულ სასამართლოს მიმართა. თუმცა სასამართლომ მათი მოთხოვნა არ დააკმაყოფილა. რაიონული სასამართლოს გადაწყვეტილება კერძო მესაკუთრეებმა საოლქო სასამართლოში გაასაჩივრეს. ბადური მილაშვილმაც მიიღეთ, რომ ნათია თქვენ რო ყოფილიყავით ჩემ ადგილზე, თქვენ რას გააკეთებდით შვილების კულ ვერ ფაქტიურად შევედი ამ კაცის მდგომარეობაში, იმიტომ ეს იყო ფსიქოლოგიური ზეწოლა ალბათორე. ეხლა ნორმალური პიროვნება ძალიან კარგი ადამიანია და ამას რა თქმა უნდა ღამის 12 საათზე როგორ გაუჩნდებოდა სურვილი, რომ ეს ამხელა ქონება გაესხვისებია, როცა ამას ყავდა სამართლიანი მომდავებელი ეყოლებოდა ჩემი სახით რა თქმა უნდა. დაპირებული არაბი შეიხები სიღნაღში არ გამოჩენილან. 2007 წლის 17 მაისს კი ეკონომიკის სამინისტრომ ისე რომ სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილებას არ დაელოდა,
ბადურ მილაშვილის სახლი აუქციონის წესით TBC ბანკს $61,000 მიიღდა. ესე იგი, იმ დროისათვის სიენაში 1 კვადრატული მეტრი საერთო ფართობი ღირდა $800,000. აი მაგთიკომა ჩემ შენობასთან ახლო $1,000 შეისყიდა. 1 კვადრატული მეტრი და ამა სახელმწიფომ გაყიდა $120. ჩემი შენობა, რომელიც უკეთესი შენობა იყო. და $450,000-ზე ნაკლები რა არავიდა. ამჟამად ამ მისამართზე ლოლაშვილის პირველ ნომერში TBC ბანკის სიღნაღის ფილიალია განთავსებული. ბადურ მილაშვილის ოფიციალური საცხოვრებელი ადგილიც ჯერჯერობით იგივე მისამართია. უკვე მეორე წელია ნათია კურტანიძე წარმეული ქონების უკან დაბრუნების იმედს არ კარგავს და სახელმწიფო უწყება არ დაუტოვებია რომ განცხადებით არ მიემართა. თუმცა მისი ძალისხმევა ჯერჯერობით უშედეგოდ მთავრდება. ეხლა ერთადერთი დამჩა პრეზიდენტი, ვისაც არ შეხვედრილ ვარ, გუშინ წინ ღამით გადმოიფრინა თვითფრინავმა და ღამე საშნაოდ ასაცმელით გამოვიქეცი რომ პრეზიდენტს შეხვედრო და მიმეყვან ამ ჩემ შენობასთან და მე თქვა ეს ყველაფერი შეიძლება პრეზიდენტმა ეს არ ციცის. მე ესე ვფიქრობ, იმიტომ რომ ასეთი რამე ყველგან სადაც მივდივარ მეუბნები ეს გამორიცხულია, როგორ სახლის საფასური მაინც არ აანაზღაურეს. 2006 წლის 14 დეკემბრის ღამეს ნოტარიოს გიორგი ლომაშვილის ოფისში კიდევ ერთი გარიგება შედგა. მოგახსენებთ, რომ სურვილი მაქვს სახელმწიფოს უსასყიდლოდ საჩუქრად გადავცე ჩემი კუთვნილი ქონება, კერძოდ ბაზარი ქალაქ სიღნაღში. ამასთან დაკავშირებით გთხოვთ დაგვიდასტუროთ უძრავი ქონების, კერძო ბაზრის უსასყიდლოდ გადაცემის ჩუქების ხელშეკრულება. ასეთი თხოვნით ნოტარიუს სიღნაღელმა გელა ბეჟაშვილმა მიმართა. სიღნაღის ბაზარი, როგორც არარენტაბელური და წამგებიანი, სახელმწიფო კონკურსის წესით 1993 წელს გაყიდა. გაჩანაგებული ობიექტის შეძენის მსურველი არც თუ ბევრი აღმოჩნდა, რადგან ამ პერიოდში ნახევრად დაცილ ქალაქში ფულის ჩადება არაპერსპექტიული იყო. მყიდველმა გელა ბეჟაშვილმა სიღნაღის ბაზარში $1,000 გადაიხადა და მცირე ბიზნესის აწყობა შეუდგა. ამ პერიოდისთვის, იმ პერიოდში თბილისის გარეუბანში ორი ან სამოთახიანი ბინის შესყიდა შეიძლებოდა ამ თანხით. მთელი წლების მანძილზე ჩვეულებრივად რა ტერიტორია იყო? ტერიტორია 720 კვადრატული მეტრი ფართობის ტერიტორია შენობა ნაგებობით. 2006 წლის 13 დეკემბერს გელა ბეჟაშვილი ღამის საგადასახადო ინსპექციაში წაიყვანეს. თავიდან პირდაპირ ასე მომართეს. ეხლა ჩვენ რასაც შენ გეტყვით, თუ დაგვთანხმდები, დაგვთანხმდები. თუ არ დაგვთანხმდები, ჩვენსაც გავაკეთებთ და შენი ოჯახი გამწარდება. როგორ გამწარდება, რომ ვკითხე. დაგიციოკებთ ოჯახს, აი სიტყვა სიტყვით. რატო უნდა დამიციოკოთ რა? რატო და ჩვენ ბაზარი რომ გაქვს, ეგ სახელმწიფო უნდა აჩუქო. ბეჟაშვილმა პირველ შეხვედრაზე სახელმწიფოს დასაჩუქრებაზე უარი განაცხადა. თუმცა როგორც თავად იხსენებს, მუქარა მის სახლში მისვლამდე დაიწყო. სატელეფონო ზარებით მას შვილების დაჭერით ემუქრებოდნენ. ასეთ ზეწოლას მისმა ოჯახმა ვერ გაუძლო და ნოტარიუს გიორგი ლომაშვილის ოფისში 720 კვადრატული მეტრი მიწის ნაკვეთი სახელმწიფოს აჩუქა. სახელმწიფოს საკუთრებაში ბეჟაშვილის ყოფილი ქონება დიდხანს არ დარჩენილა. ეკონომიკის სამინისტრომ ის მაღაზიათა ქსელ პოპულის მიყიდა. ქვეყანაში ერთ-ერთმა წარმატებულმა კომპანიამ პოპულიმ სიღნაღის ცენტრში 720 კვადრატული მეტრი მიწის ფართობი $17,000 შეიძინა. საქართველოში ჩამოსული სტუმრების გამასპინძლება ხელისუფლებას განსაკუთრებით სიღნაღში უყვარს. რეაბილიტაციის შემდეგ ეს ისტორიული ქალაქი ქვეყანაში მიმდინარე რეფორმების და აღმშენებლობის სიმბოლოდ იქცა. თუმცა უცხოური დელეგაციების სტუმრობის დღეებში სიღნაღელები ოფიციალურ პირებთან შეხვედრას და საკუთარი პრობლემების შესახებ საუბარს ვერ ახერხებენ. მათ შორის არის კიდევ ერთი სიღნაღელი მანანა მაჭარაშვილიც, რომელმაც კერძო საკუთრება დაკარგა და ქვეყნის პრეზიდენტის ყურადღების მიქცევის ორიგინალური გზა აირჩია. ბოლოს ღია წერილიც გაუგზავნე პრეზიდენტს კვირის ქრონიკის საშუალებით. აი ახლა ბოლოს ერთი კვირა არის, რაც დეპეშაც პირადად გაუგზავნე დეპეშა. აი რა პასუხს მომცემს და უკვე უკან აღარ დავეხებ, ნამდვილად შევიტან სასამართლოში, ამათ რა პასუხიც კინა მომცემ და მე სტრასბურგში გავგზავნე. სავაჭრო ფართი მაჭარაშვილებმა 1996 წელს პრივატიზაციის გზით შეიძინეს. მაღაზიიდან მიღებული შემოსავლით წლების განმავლობაში ოჯახი თავს ირჩენდა. 1996 წელს შევიძინეთ ობიექტი. როდესაც პირველი პრივატიზაციები დაიწყო, შიგ თვითონ მუშაობდი და პრივატიზაცია გაკეთდა ჩვენზე. გადავიხადეთ 950 ლარი. ევროპულ სასამართლოში კერძო საკუთრების ხელყოფის ფაქტს მანანა მაჭარაშვილთან ერთად კიდევ ერთი სიღნაღელი თამარ თარაშვილიც გაასაჩივრებს. თამარ თარაშვილი მაღაზიას ასევე ქალაქის ცენტრში.
მანანა მაჭარაშვილის მაღაზიის გვერდით ფლობდა. მას სავაჭრო ფართი 1998 წელს კერძო პირისაგან იყიდა და წლების განმავლობაში თავს ტანსაცმლის ვაჭრობით ირჩენდა. და შევიძინე ეს ფართი და 1000 ლარად. Და ამის შემდეგ მუშაობდი. ეს ჩემთვის იყო საარსებო საშუალება. ეხლა ხო ვერსად ვერაფერს ვერ იშოვე, უმაღლეს დამთავრებული ვარ, მაგრამ ვერსად ვერ ვიშოვე ჩემი სპეციალობით სამსახურით. ცირემეწარმეებს პრობლემები 2007 წლის ზაფხულში შეექმნათ, როდესაც ძველი ქალაქის რეაბილიტაცია დაიწყო. სიღნაღის ცენტრალურ მოედანზე გათავსებული მათი კერძო საკუთრება, როგორც აღმოჩნდა, ბევრს იზიდავდა. ქალაქის ყოფილმა მერმა გია ინანაშვილმა მოვიდა და გითხრა, რომ ეს თქვენი შენობები სახელმწიფოს უნდაო. ინვესტორს გითხრა, კვადრატული მეტრი $300. სასტიკი უარი უთხარი მე, იმიტომ რომ ჩემი ოჯახის ერთადერთი საშუალება ეს იყო. და მომავალ კვირას ერთი კვირის მერე დაგვიბარა თავის კაბინეტში, რომ ის ვითომ ვიღაც ინვესტორი ბაჩანა დავლიანიძე იმის კაბინეტში იყო და მასთან პირადად შეგვახვედრა. და თვითონ ბაჩანა დავლიანიძემაც მითხრა, რომ ეს შენობა მე მჭირდება და მომეციტო. თქვენ იყავით ქალაქის მერი. როგორც მოგვიანებით გაიყვა ქალაქის ყოფილი მერი გია ინანაშვილი, მხოლოდ მანანა მაჭარაშვილს არ აიძულებდა ქონების დათმობას. 2007 წლის აგვისტოს თვეში გია ინანაშვილი ქალაქის მერი, რომელიც იყო და რომელიც მოქმედებდა ძირითადად ამ სიღნაღში წართმევების საქმეში, ძალიან დიდი როლი ქონდა გია ინანაშვილს. ყველას აშენებდა, შემოვიდა ჩემს მაღაზიაშიც, მითხრა თუ არ დათმობ, აი არ გაყიდი, დათმო კი არა, თუ არ გაყიდი, თან თავიან სასურველ ფასად. წინააღმდეგ შემთხვევაში შეიძლება წაგართვან ისე, რომ ერთ კაპიქსაც ვერ მიიღებო. როგორც გაარკვიეს, სახელმწიფოს სახელით მათი ქონების შეძენა ცნობილ ბიზნესმენს ლევან ვასაძეს უნდოდა, რომელიც საქართველოში რამდენიმე ცნობილი კომპანიის მფლობელია და მათ შორის შამპანურის ქარხანა ბაგრატიონი 1882-ის. სწორედ ამ კომპანიის თანამშრომელია მოლაპარაკებაზე მისული ბაჩანა თამაზ დავლიანიძე, თუმცა არც მაჭარაშვილი და არც თარაშვილი კერძო საკუთრების გაყიდვას არ აპირებდნენ. მით უმეტეს, მათი თქმით, რეალური ფასის მხოლოდ მეხუთედს სთავაზობდნენ. ეს არის ჩემი ოჯახის საარსებო საშუალება და ნამდვილად არ ვყიდი მეთქი ამას. და ცოტა ხანში, რადგან ასეთი სასტიკი უარი მიიღო ჩემგან, გია ინანაშვილმა და ბაჩანამ მუქარა დამიწყეს, რომ შენობას დამინგრევდნენ. კი ბატონო, დაანგრიეთ მეთქი. ფინანსურ პოლიციას ჩავსავთო, ჩასვით მეთქი, მაუთხარი ამ ერთი ბეწვა 2000 ლარი ანარჩი, განა ისეთი რა უნდა დამიწეროს ფინანსურმა პოლიციამ, რომ მე შენობა წამართოს და შენობა დავთმო მეთქი. და ეს მუქარა ძალიან მალე განახორციელეს. 2007 წლის 21 აგვისტოს მუქარა ასრულდა. და მათ სავაჭრო ობიექტებში ფინანსური პოლიცია ერთდროულად შევიდა. 30-მდე სამართალდამცავს მეპატრონეებისათვის საბუთები არ წარმოუდგენიათ. როგორც გავიგეთ, ისინი მიდიოდნენ თელავში, დავალება ჰქონდათ თელავისაკენ, მაგრამ თვითონ ერთ-ერთმა წარმომადგენელმა თქვა, ჩვენ აქ არ მოვდიოდითო. მაგრამ დაგვირეკეს და ესე იგი ჩალაუბნიდან აქეთ გადმოუხვი სასწრაფო წესით. ანუ არც აქტი შეადგინეს არაფერი. არაფერი არა. რამდენი ადამიანი? ჩემო 20-30 კაცი დადიოდა, ოღონდ ვერ გავიგე, ზოგი გადიოდა ალბათ მანანას მაღაზიაში შედიოდა, ზოგი ჩემთან შემოდიოდა, ერთდროულად 15-20 კაცი მაინც იყო მაღაზიაში. ეს დაახლოებით ღამისაც საათამდე იყვნენ იქ, ძალიან ბევრს არავითარი შემოწმება არ გაუკეთებიათ აბსოლუტურად მაღაზიაში. ძალიან ბევრს გვემუქრებოდნენ, გვაშანტაჟებდნენ, რაღაც არ გვეუბნებოდნენ, ორივე ცხოვსაცა და ქმარსაც ციხეში დაგალპობთ თუ თანხმარ იქნებითო. ჩემმა ქმარმა უთხრა, ამდენი წელია ეს მაღაზია გვაქვსო, ვიღანს არ უნდა, მაგრამ ვერაფრით ვერ წაგვართვეს, იმიტომ რომ ჩვენი კერძო საკუთრებაა, ყველანაირი საბუთით და ყველაფრით გვაქვსო და აუცილებლად გავასაჩირო და არ დავდგებიო, ვიღასთან უნდა გაასაჩირო, ჩვენ ადეიშვილის დავალებას ვასრულებთ და მაღაზიაზევით ვიღასთან უნდა იჩივლოთო. ადეიშვილი ვინ იყო? გენპროკურორი. კი, და ამ სიღნაღის სამუშოებს უბრალოდ ეგ ხელმძღვანელობდა მაშინ, ყლამის ყოველ კვირა სიღნაღში იყო. როგორც თავად თამარ თარაშვილი იხსენებს, კერძო საკუთრების გადარჩენა სიღნაღიდან გაქცევით აპირებდა, თუმცა ვერ მოასწრო. დავით ახმეთ იმ წუთას, რომ კიო გავყიდით, მაგრამ მეორე დღესვე დავხურეთ ჩვენ საგადასახადოსთან. ყოველგვარი ეს საბუთები, რომ აღარ მუშაობდით ამ საგადასახადო სისტემაში და წავედით სახლებში ფაქტიურად, დავკეტეთ მაღაზია, ასე რომ ვთქვათ, ყველაფერი გავიტანეთ მაღაზიიდან, აღარა მუშაობდით, მაგრამ ისევ წამოვიდა ეს დაშანტაჟება, რომ აი ვინ გაშანტაჟებს?
ფაქტიურად ჩემთან იყო გია ინანაშვილი. ყოველ დღე ისე შანტაჟში ვიყავით უკვე ლამის რაიონის მერი ინანაშვილი ლამის სახლშიც კი გვევარდებოდა, ისეთ დღეში გვაგდებდა. და ჩემი მეუღლე დაიბარა რაიონის გამგებელმა, იქ იყო თვითონ ბაჩანა რამაზი ხატიაშვილი, თვითონ იყო ბაჩანა დავლიანიძე, დათო ცისკარიშვილი გუბერნატორის მოადგილე, თვითონ ინანაშვილიც და უთხრეს, რომ ეხლავე ბორკილებს დაგადებ, თუ მაგ შენობას არ დათმობთო და დაგალპობთ ციხეშიო. ისიც კი უთხრეს, რომ იმას ჩაგიგდებთო მოსაწევს, რას ამხელა კაცი ვარ, მთელ სიღნაღის რაიონი მიცნობსო და არაო, როგორც გამსაღებელსო ისეთნაირად გაგიკეთებს და ეს მთელი სიცოცხლე ციხეში ამოგალპობთო. ამჟამად გია ინანაშვილი სიღნაღის მერი აღარ არის. ის ქალაქის ყველაზე პრესტიჟულ ადგილას საკუთარ ბიზნესს აწყობს. ოფილმერს წარსულზე საუბარი აქვს. არ ვაკეთებ კომენტარს მაგრამ. აი თქვენ ქონდათ ვინმესგან დავალება რომ ეს გაგკეთებინათ? აი ვის ინიციატივა? კომენტარს არ ვაკეთებ. ამას ხო თქვენ ვერ გადაწყვეტეთ. არანაირ კომენტარს არ ვაკეთებ. საბოლოოდ მაჭარაშვილმა და თარაშვილმა ქონება დათმეს. მათ გიორგი ლომაშვილის ოფისში გაფორმებული ხელშეკრულების თანახმად ქონება თამას დავლიანიძეს მიყიდეს. ვაჭარაშვილს 21000, ხოლო თარაშვილს 23000 დოლარი გადაუხადეს. ფაქტიურად იმდენი თანხა გადაგვიხადეს, რომ მე მქონდა ორი დიდი ოთახი 47 კვადრატული მეტრი ფართი. ორი ოთახის ნაცვლად 5 კვადრატული მეტრიც აღარ მომივიდოდა იმ ფასად. რო ვკითხულობდი გაზეთებში, იმ ფასად არ მოდიოდა 5 კვადრატული მეტრი ფართიც და მე რაღა უნდა გამეკეთებინა იმ თანხი. კერძო მესაკუთრეებზე ზეწოლის ფაქტს თამას დავლიანიძე უარყოფს. ეგენ ერე შანტაჟისტები და არიან უსინდისოები. მე რაცა უნდა გითხრათ თქვენ, ხო? ეგენ მე ვარეს მოიგონებ და ვარეს იტყვია და სამნიშნულობა არის, ხო? მე არც ყოველ მაგასთან საერთოდ არანაირ ნამდვილად არაფერი არ დამიშავებია. ნამდვილად არაფერი ცუდი მაგათთვის არ გამიკეთებია. კვადრატულ მეტრში მაქ $500 გადახდილი. დიახ. და არც არაფერ არ დაუმუქრები ვარ. და ნამდვილად ნოტარიუსთან რომ ვიყავით ბოლოს ვეხოცებოდი რომ თუ არ გინდათ გაყიდვა, ნუ გაყიდით. მე აღარ მომიწევა და არ მიხოცო. გიორგი ლომაშვილმა რომ მკითხა შენინებით აფორმებ თუ არა ამ ხელშეკრულებას, მე ვთქარი რა სამობ რა შენინებით ვაფორმებ და ის ბიჭით შეწუხდა. კარგით რა. ესე იგი ფაქტიურად გამოდიოდა რომ იმან იცოდა რომ ჩვენ უარზე ვიყავით, მაგრამ ნოტარიუსი მაინც თანახმა იყო. გაიკეთებინა ეს ხელშეკრულება, ესე გამოვიდა. ამ დროს ფინანსური პოლიცია ნამდვილად ღამის 12 საათზე ხდება უკვე ეს. კი, წნორში უკვე ღამის 12 საათზე ვიყავით, როცა ეს გაფორმება შეიძლება უფრო გვიანაც. და უთხრა თამას ხო შენინებით აძლევ არა? ჩემო მეუღლე მუთხრა რას ლაპარაკობო, სიღნაღელი მაინც არისო და არიწოდე რა ხდება სიღნაღშიო. როგორ აფიქროთ, ჩემი საარსებო ლუკმავს, შენინებით ვაძლევ კი ამათო, ისე მეკითხები თითქოს არიციო. აი რა ძმაო, რა ეხლა საციხე საქმე უნდა გამიხადო, ზუსტად ესეთი იმით უთხრა. ნოტარიუსი გიორგი ლომაშვილი თვლის, რომ მის ოფისში გაფორმებული ყველა ხელშეკრულება კანონიერია. ეგეთ პრეცედენტი არ ყოფილა ქართულ შეცდომაში შეხავხარ თქვენს. ეგეთ პრეცედენტი არ ყოფილა ნამდვილად. თუ მე დავინახავდი, რომ აქ ნება არ იყო გამოხატული, თუ მე დავინახავდი, რომ იძულებას ქონდა ადგილი, მე ამ ხელშეკრულებას არ გავაკეთებდი. ეგეთ პრეცედენტი ნამდვილად გარკვეულად რომ არ ყოფილა. არ ყოფილა. სიღნაღელი კერძო მესაკუთრეების თქმით ქონების წართმევის პროცესს ზურაბადეიშვილი ხელმძღვანელობდა. თუმცა ყოფილ გენერალურ პროკურორს, რომელიც ამჟამად იუსტიციის მინისტრია, ამ ფაქტებზე კომენტარის გაკეთება არ სურს. ქონების გასხვისების შემდეგ კერძო მესაკუთრეებმა დასახმარებლად ჯერ ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრს მიმართეს, შემდეგ კი განცხადებით გენერალურ პროკურატურას და ყიდვა-გაყიდვის ხელშეკრულების ბათილად ცნობა მოითხოვეს. იქნა განცხადება შეტანილი გენერალურ პროკურატურაში და საქმეზე დაწყებული იქნა კიდე ძიება. ჩვენ ამდენადაც ჩვენთვის ნობილია იყვნენ ჩამოსულები, შესაბამისად დაიკითხნენ მოწმეები, ანუ საქმე დაიძრა ადგილიდან, მაგრამ მოგეხსენება ჩვენთვის საგამოძიებო ვადები ჩვენი საპროცესო კოდექსით შეზღუდული სულაც აღარ გახლავთ და ამდენად საქმე ისევ ძიებაშია. საბოლოო შედეგი ნამდვილად მიღებული არ აქვს. ახსენიშნავია, რომ ნოტარიუსმა ლომაშვილმა ყიდვა-გაყიდვის ხელშეკრულება მაჭარაშვილს და თარაშვილს მხოლოდ მას შემდეგ მისცა, რაც საქმეში გენერალური პროკურატურა ჩაერთო. პირველ რიგში რაც ჩვენ მოთხოვეთ, ეს იყო ყიდვა-გაყიდვის ხელშეკრულებები და ყიდვა-გაყიდვის ხელშეკრულებები ამ ხალხმა ჩვენ ვერ წარმოგვიდგინა, რაც იყო ძალიან საოცარი, იმიტომ რომ ყიდვა-გაყიდვის ხელშეკრულება ეს ორმხრივი ხელშეკრულებაა და სავალდებულო არის, რომ ქონების გამყიდველს ერთი ეგზემპლარი ქონოდა. მოთხოვე მე ყიდვა-გაყიდვის ხელშეკრულება ნოტარიუსმა არ მოგცა ყიდვა-გაყიდვის ხელშეკრულება.
არ მოგცა ყიდვა გაყიდვის ხელშეკრულება. რაღაც რა თქვიდათ თქვენ? რა თქვიდათ? კიდევ გაყიდვის ხელშეკრულება. მე მოვთხოვე იმის გულისთვის, რომ ვიცოდი, რომ არ გავჩერდებოდი და მაინც უნდა მეჩიულნა. საერთოდ როგორ არის? კიდოლი და გამყიდოლი არის ორი მხარე, ხო? გამყიდოლმა გაყიდა, მყიდოლმა იყიდა ეს ქონება, ხო? თუ ესე როგორც ეს მე რომ უნდა წავდეს და საჯაროში რეგისტრაცია მოხდეს ამ ქონებას. მაგრამ ხელშეკრულების არა. თუ გამყიდოლი მხარე მეტყვის, რომ მეც მჭირდება ეს ხელშეკრულება, რაღა თქმა უნდა მივცენ. თუ არა და ისე სხვა წინააღმდეგ შემთხვევაში გამყიდველმა ის ქონება გაყიდა, მისი აღარ არის. თუ ჭირდება ეს ხელშეკრულება, რა თქმა უნდა, რაზეა საუბარი, მიცა. გუჯანის ადამიანის უფლებათა დაცვის ცენტრის ოფისი სიღნაღში სხვა ანალოგიური ფაქტებითაც დაინტერესდა. თუმცა ქონება დაკარგული მოქალაქეები ცდილობდნენ ეს ფაქტები არ გახმაურებულიყო. იმ გარკვეულ პერიოდში იმდენად იყვნენ ეს პიროვნებები შეშინებულები, რომ საერთოდ ყველანაირ კომენტარზე და ყველანაირ გახმაურებაზე თვითონვე აცხადებდნენ უარს. როგორ გემხრებოდნენ? რითი გემხრებოდნენ თქვენ? ოჯახის დაწიოკებით, ნარკოტიკით. სახელმწიფო მანქანას თუ წინ გადაუდგება, თუ ვინმე გადაუდგება სახელმწიფო მანქანას, სახელმწიფო გაანადგურებს და რა ვიცი, ახლა 1000 დაშინებით და მუქარი სიტყვები იყო, ახლა ყველაფერი შეიძლება არ მახსოვს. რატო ვაჩუქე ხო? იყო ზეწოლა, იყო მუქარა, იყო ახლა მინიშნებები იყო, მე ვითხრეს რომ აი ნახეო გორში ვაგერიმან არავო და ციხეში ხვეწებოდა, მეორეო ოღონდახიდან გამიშვიცა, თქვენი აღარც ბაზარი მინდა რაღაც არაფერი. და ბიჭები აი ნარკოტიკებს შაუდებდნენ, რანიმას არა, იყო მინიშნებები, ზეწოლა იყო, შიში იყო. მაშინ ცოტა ახლა თავისუფლად ცოტა გამოთქვამთ კიდე ჩვენს გულის ტკივილს და მაშინ ისეთი შიში იყო. გენერალურ პროკურატურაში თამარ თარაშვილი და მანანა მაჭარაშვილი 2007 წლის ნოემბერში დაკითხეს. წელიწადზე მეტია ისინი საქმის დამთავრებას და ქონების დაბრუნებას ითხოვენ. თუმცა პროკურორი ზაზა შანშიაშვილი აცხადებს, რომ პროკურატურაში სიღნაღელი მესაკუთრეების საქმე გულდასმით შეისწავლეს და დანაშაულის ნიშნები ვერ აღმოაჩინეს. ხალხი ამბობს თავისას, ხალხი თანამდებობის პირები ამბობენ თავისას, არ მომფით არაფერი ძალადობა და ჩვენ ეგარი რომ ხელი აქვს მოწერილი სანაპარო ასებზე. ანუ ეს არის ხელშეკრულებები, ნაფიზობის ხელშეკრულებები. დანიოსები და ისეთი, ვინც დაგვეთქეთ, იძახეთ არაბატონო, ისეთი არ ყოფილა და. განადგურებული სავაჭრო ობიექტები ამჟამად აფიცრულია. ბაჭარაშვილს და თარაშვილს მიღებული ფული არ დაუხარჯავთ. ისინი დღემდე იმედს არ კარგავენ, რომ ქონებას უკან დაიბრუნებენ.